ირანის მითი ირღვევა იმით, რომ აი ხედავთ, რომ ისრაელი უტევს, ხო? მითი, რომ მისი სიძლიერის შესახებ შეიძლება ვფიქრობთ, რომ დაირღვა? ჯერ არაფერი არ არის დარღვეული, რა თქმა უნდა, ისრაელმა განახორციელა, წარმოუდგენლად წარმატებული ოპერაციები, ხომ? რა ძალიან უცნაურად ჟღერს, მაგალითად 8 ოქტომბრის მოვლენებთან მიმართებაში, რომ უეცრად აღმოჩნდა, რომ აი ეს უცნაური მოვლენა, რომელიც ყველას გამოეპარა, ხომ? ძალიან იმად გამოჩნდა, რა ქვია, როგორ თქვა, კონტექსტიდან ამოგლეჯილად, ვინაიდან ამის მერე ისრაელმა განახორციელა ესეთი ოპერაციები, რომელიც ადასტურებს მის ძალიან მაღალ სადაზვერვო შესაძლებლობებს, ძალიან მაღალ ტექნოლოგიების სახლში, ხო? ლიკვიდაცია. არა მარტო ის მანამდე ალბათ პეიჯერების ისტორია, ის პეიჯერების ისტორია, რაც ადასტურებს, რომ მთელი გაჟღენთილი იყო მთელი ეს ჰეზბოლა და კარგად იყო ინფორმირებული ისრაელი. აბსოლუტურად და ისეთივე სურათი გვაქვს ჩვენ ირანში, ისეთივე სურათი ქონდა დაუშვათ იგივე ხამასთან მიმართებაში შეგახსენებთ რომ ხამასი თავის დროზე შეიქმნა იგივე დაუშვათ ფათხის წინააღმდეგ ანუ იქ მეორე პალესტინური ორგანიზაციის წინააღმდეგ და შექმნეს ის თვითონ ისრაელის სპეცსამსახურებმა რომელიც გამოვიდა კონტროლით